რომ მოგვეგო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვიტამაშებთ თამაშს My Hotz. ხო, წინა სერიაში მე გადავედი ახალ სასტუმროში და ეხლა მე პირველად ვიღებ ახალ სასტუმროში ვიდეოს. შეხედეთ, მე უკვე გრეები მაქვს მაგ სასტუმროში. აი ეგეთი ოთახები, აქ ახალი ფულია, შეხედეთ აი ეგეთი ცისფერი. შეხედეთ რანაირი ოთახები მაქვს და კიდევ აქ არის რა ქვია იმას? გაზიანი სასმელების აპარატები, ტუალეტების, ტუალეტები ნომრებშია, შეხედეთ და კიდევ აქ აი რესტორანი, თქვენ უბრალოდ შეხედეთ და ხალხს უნდა მივცეთ აი ეგრე საჭმელი, შეხედეთ. ხო, ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის და მაგისთვის ისეინი ჩვენ ფულს გვაძლევენ. ხო, აი ეგეთი მაგარი რაღაცაა. აი აქ კიდევ აი ეგეთი ახალი ზონაა. აი ჯერ ერთი ადმინისტრატორი მყავს და ეგეთი ბარი. და აქაც რა თქმა უნდა ფულს გიხდიან და აქედან ეს გაზიანი სასმელები უნდა აიღო. და დღეს მე გადავიღებ მაგ ყველაფერს. და შეხედეთ აქ რა არის? ის დამლაგებლების გუნდი. და შეხედეთ ერთი ღირს 29 ლარი, ორი ღირს 44 ლარი და სამი ღირს 89 ლარი. ხო და და 5 წუთი ჩვენ შეგიძლია უფასო და მოდი ეს გავაკეთოთ. ო, მეგობრებო, შეხედეთ და ჩვენ ახლა შეხედეთ ვინ გვყავს ესენი ახლა უნდა დაალაგონ. ხო, ნუ მაგარია. ჩვენ ამ დროს კიდევ ნუ გავაკეთოთ რაღაცეები მაგ სასტუმროში, როგორც წინა სასტუმროში ვაკეთებდით, მეგობრებო. ცოტა ეს გაზიანი სასმელები ავიღოთ. იმიტომ რომ უკვე ცოტა გვაქვს. ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის. მოდი ავიღოთ აი ეს ისინი. აი აქ დავდოთ და აი იქაც დავდოთ. აბა ნახოთ როგორ ალაგებენ საერთოდ ესენი. ვა, რა სწრაფად. წარმოუდგენლად სწრაფად, არც მე ეგრე სწრაფად კი არ ვალაგებ. აი ახლა აი გაჩვენებთ. თუმცა მგონი ყველაფერი დალაგებულია აქ და სადღა უნდა გაჩვენონ და არ ვიცით. ო, აი აქ არის რაღაც თავისუფალი. შეხედეთ, აი მე ეგრე სწრაფად კი არ ვალაგებ. როგორც ისინი. რა უცნაურია. <laughs> კარგი, მოდი რაღაცეები აქ ვქნათ. ავიღოთ ფული. ო, ვიღაცას ბალიში უნდა და სად არის აქ ბალიში? მგონი იქითაა, როგორც მახსოვს, ხო? სწორი ვყოფილვარ. მოდი ავიღოთ. ვერ ესენი გავუშვათ. აი მაგას მე გავხდი, სადაც შევდივარ და თვითონ მივცეთ. და ერთი ვარსკვლავიც უკვე გვაქვს. მოდი ეხლა რაღაცა ვქნათ. ეგებ რესტორანში გავუშვათ ხალხი. ნუ აბა მოდი ორი ესა ვიღოთ და ორი ესა. ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის და მოდი მივცეთ ეს ყველაფერი და ფულიც მივიღოთ. მოდი აქ არის აი ეგრე ერთი და ავიღოთ ფული. ხო. მოდი რაღაცა გავხსნათ, ჩვენ ხომ ტყუილა უბრალოდ მაინც არ ვთამაშობთ. ეგ რა შეიძლება გავხსნათ? გავხსნათ ის, რაც ყველაზე იაფია და რა არის აქ ყველაზე იაფი, აბა ვნახოთ. ესე იგი მე ვნახე ყველაზე იაფია აი ეს ოთახი. კარგი, მოდი გავხსნათ. ისე ოთახი გავხსენით ჩვენ და ორი ვარსკვლავიც დაგვემატა ჩვენ. მოდი ახლა აი ეს გაზიანი სასმელები ავიღოთ და მეგობრებო, იცი მე რა მიკვირს? აქ რა არ არის აი ის ვინც ზოგადად შენს გარდა მაგალითად საჭმელს ურიგებს ხალხს რესტორანში, კიდევ გაზიან სასმელებს ალაგებს, აი არ არის აქ ეგეთი. იმედია მერე გაჩნდება ეგეთი ადამიანი. მაგრამ ჯერ ეს ყველაფერი ჩვენ თვითონ უნდა ვაკეთოთ, სხვა გზა უბრალოდ მეგობრებო არა გვაქვს. კარგი, ეხლა ხომ ავიღეთ აი ოთხი ცალი და მოდი კიდევ სამი ცალი ავიღოთ, რომ აი იქ მეორე ადგილი. ხო, ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის. და ჩვენ უკვე მალე ეს დამლაგებლები დაგვიმთავრდება. კარგი, არა უშავს, მერე ისევ ვიყიდი. ვიყიდი რა იყო, 5 წუთისთვის დავაყენებ. დამცეთ მეგობრებო, აი ეხლა დავდგამ. ეხლა ნუ რა შეიძლება? კიდევ გავაკეთოთ. მოდი ცოტა ფული ავიღოთ და ისევ რაღაცა გავხსნათ მეგობრებო. ეს ტიპიც გავუშვათ და საერთოდ კიდევ რაღაცა გავაკეთოთ. მე ახლა ალბათ სტოპ, აბა ვნახავ საერთოდ რა არის აქ. ნუ გასაგებია. ესე იგი, მე ახლა გავაკეთებ ახალ დამლაგებელს. ისევ ახალი დამლაგებელი მყავს და მეგობრებო, აი აქ ისევ ის გაზიანი სასმელების აპარატები უნდა იყოს. ო, ვიღაცას რაღაცა უნდა, აბა სად არის ეს? კარგი, მივცემთ ეხლა რაც უნდა. აი ესე ეგრე ვქნათ. როგორ ეგო? სად წავედი? ხო, ბოდიში მეგობრებო, ამისთვის. ხო და რას ვამბობდი, სად წავედი? ისინი იქით დამრჩა საერთოდ, რაც უნდა ავიღო. საერთოდ კიდევ შეგვიძლია აი ესენი? არა, უკვე აღარ შეგვიძლია. უკვე ფასიანია ეს. აი ერთხელ შეგვეძლო უფასოდ, თან რეკლამაც კი არ უნდა მეყურებინა. და ეხლა კიდევ საერთოდ ვეღარაფერი. ნუ, კარგი, კარგი. და ერთი ვარსკვლავიც მივიღეთ. მოდი ავიღოთ გაზის სასმელები კიდევ. ის საინტერესოა, მეორე ადმინისტრატორი აქ როდის გაჩნდება? თორემ უკვე ერთი ადმინისტრატორი რომ მყავს, რაღაცნაირად ფული ნელა მიგროვდება. კარგი, მოდი აქ ეგრე ვქნათ და ნუ всё. ნუ კიდევ რა შეიძლება? მე ახლა აბა ცოტა ხანი კიდევ ფულს ავიღებ და კიდევ რამეს გავაკეთებ ჩემ სასტუმროში. აქ რამდენი ფული ყრია? ამას მე ავიღებ, აქას უკვე რამდენი ფულია, მაგასაც ავიღებ. მაგას კოქტეილს მივცემ. ცოტა აქაც ფულს ავიღებ და უკვე შეიძლება რომ რაღაცა აქ ვქნა, მაგრამ მე ჯერ ვნახავ აქ რა არის. მე ახლა აბა გავაკეთებ მესამე ლეველს. ამ ვიდეოში ჩვენ ჯერ ეს არ გაგვიკეთებია. მეგობრებო, მე ავირჩევ ეგეთ მწვანეს. ხო, ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის და აი შეხედეთ უკვე თითქმის 100 ვარსკვლავი გვაქვს. 99, ხო? მოდი კიდევ ცოტა ფული ავიმატოთ და თუ კიდევ დრო დაგვრჩება, შეიძლება კიდევ რაღაცაც გავაკეთო. კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიწყდეთ ლაიკების დაცვა და ჩემი არხის ხელმოწერა. ყველას ნახვამდის.